როგორც ასწავლიან თავისუფლებას თავისუფლების ქანდაკების ქვეყანაში, სამოქალაქო საზოგადოების წევრობისთვის პიროვნებებს შტატებში სკოლის ასაკიდანვე ამზადებენ. უცხო ქვეყნებში არსებულ პრობლემებზე ამერიკელი მოზარდები გაკვეთილებზე მსჯელობენ. დისკუსია კი ყველა საგნის შემადგენელი ნაწილია. ამერიკის განათლების სისტემის ახლებური მეთოდები, სპეციალურად სხვა ამბებისთვის, სალომე ბენაშვილის რეპორტაჟი ნიუ-იორკიდან. ქვეყანაში, სადაც თავისუფლებისადმი სიყვარულს პირდაპირ გამოხატავენ, ყველაზე ძვირად თავისუფალი დრო ფასობს. იმისთვის, რომ ქვეყნის დროს არ ჩამორჩედა ცხოვრების ამ რიტმიდან არამოვარდე, ამერიკელების ზრუნვა საკმაოდ ადრეული ასაკიდან იწყება. მომავალ სამოქალაქო საზოგადოებაზე ზრუნვა თანამედროვე ამერიკული სკოლების მუშაობის ერთ-ერთი მთავარი პრინციპია. ახალი თაობის მოსამზადებლად განათლების სისტემაში არსებული სავალდებულო ეტაპების გარდა, ყველა სკოლა საკუთარი ინიციატივით სიახლეებს მოსწავლეებს სწორედ ამ კუთხით სთავაზობს. მოდით ვიმსჯელოთ განვითარებადი ქვეყნების განათლების სისტემაზე. სხვა ქვეყნების განათლების სისტემასა და მათ პრობლემებზე მსჯელობა გაკვეთილის მთავარი თემა. მსოფლიო ისტორიის საგანს ნიუ-იორკის საჯარო ჰეირიკის სკოლამ გაერთიანებული ერების შესახებ დებატები დაუმატა. აქ 14-15 წლის მოზარდები უცხო ქვეყნებში არსებულ პრობლემებზე ხმამაღლა კამათობენ. მე ფიქრობ, რომ თანხები სწორად უნდა დაიხარჯოს, როდესაც ქვეყანას ეხმარებიან გრანტი განათლების სისტემის განვითარებაში უნდა ჩაიდოს. საინტერესოა, შენ როგორ წარმოგიდგენია კარგი სასწავლო პროგრამა? მე ვფიქრობ, რომ კარგი შედეგის მიღწევა რთული არ არის, უბრალოდ ორგანიზებული მოქმედებაა საჭირო. გაკვეთილის მთავარი მიზანი დებატების დახმარებით სხვა ქვეყნის კულტურების უფრო ახლოს გაცნობა, საჯარო გამოსვლების ათვისება, კომპლექსების დაძლევა და ახალი იდეების გენერირება. მთავარი თვისებები მომავალი ლიდერობისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა. ყოველთვის მაინტერესებდა რა ხდება ამერიკის გარეთ, სხვა ქვეყნებში. ეხლა უკვე თამამად შეგვიძლია ვიმსჯელოთ ამ თემაზე და მომწონს ეს დებატები. ბევრ თემაში გავერკვიეთ და ეს ალბათ მომავალში ძალიან დაგვეხმარება. ჩვენ ყოველთვის ვასწავლით ბავშვებს მსოფლიო ისტორიას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, რომ ისინი კარგად ჩახედულები იყვნენ რეალობაში. ეს ის საგანია, რომელიც მათ გარკვეულ წარმოდგენას შეუქმნის სოფლიოზე. მათ უნდა იცოდნენ, რომ სოფლიო ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას და ამას მომზადებულები უნდა დახვდნენ. ეს საჯარო გამოსვლები მათ ორატორულ ნიჭს, მე ვფიქრობ, რომ უფრო აძლიერებს და მსჯელობა. ეს ერთადერთი მთავარი პლუსია ჩვენი გაკვეთილების. დისკუსია და თავისუფალი აზრის გამოთქმის საშუალება ამერიკელ მოზარდებს თითქმის ყველა გაკვეთილზე ეძლევათ, თუმცა ეს გაკვეთილი სპეციალურად ამისთვის არის შექმნილი. თანამედროვე ლიტერატურის გაცნობის შემდეგ აუდიტორია ისევ დებატებს ეთმობა. მოდით ვისაუბროთ წიგნის მთავარ პერსონაჟზე. წიგნი, რომელზეც მოსწავლეებმა უნდა იმსჯელონ, ახალგაზრდა ამერიკელ ქალს ეხება, რომელიც მაღალი ფენიდან ყველაზე დაბალ სოციალურ ფენაში საკუთარი სურვილით ინაცვლებს. ექსპერიმენტს კლასში ბევრი არამართლებს. სოციალურ ფენებზე კამაც ლოგიკურად დღევანდელი ნიუ-იორკის მთავარი თემა, უოლ სტრიტი და მასთან არსებული პრობლემები მოსდევს. რაც უოლ სტრიტზე ხდება, არ ვკითხავ, მაგრამ ვფიქრობ, რომ საკითხის სხვა გზებით მოგვარებაც არის შესაძლებელი. კი, მაგრამ გამოსავალს რა შეხედავთ? ამერიკული ოცნება ხომ ყველას აქვს. მე ვხედავ, რომ ამერიკული ოცნებების არსებობის გარდა არსებობს მეორე და უფრო რთული სამყარო. აი, მაგალითად, შემან დამოკვე აირჩია პროფესია. სტუდენტი ვერ მუშაობს და ვაცნობიერებ, რომ ეს ძალიან რთულია, მაგრამ რაღაც ძალიან თუ გინდა, მოინდომებ და დარწმუნებული ვარ, მაინც გამოგივა. უნდა იბრძოლო, რომ საკუთარ მიზანს მიაღწიო. მე ასე ვხედავ, არ ვიცი რამდენად მართალი ვარ. მე ვფიქრობ, რომ ამ ბავშვებმა უნდა იცოდნენ, რომ ეს სამყარო ჭრელია და კონკურენციით სავსე. ამას მზად უნდა შეხვდნენ. მე ვეხმარები საღიგონებით შეხვდნენ ყველა სირთულეს და ეს თავისუფალი მსჯელობა გვეხმარება სირთულეების დაძლევაში. თავისუფალ აზროვნებასთან ერთად ლიდერის უნარჩვევების შესაძენად ახალგაზრდა ამერიკელებს სკოლის მიღმაც ახმარებიან. მეოცე საუკუნის დასაწყისში შექმნილი ახალგაზრდული სკაუტის გაერთიანება დღესაც აქტუალურია. ბანაკებში ცხოვრების გარდა 8-დან 18 წლამდე ახალგაზრდებს სახელმძღვანელოების დახმარებით პირველადი მოხმარების სიარაღების გამოყენებას, საჰაერო საწყო უნარებს და ლიდერის მთავარ პრინციპებს ასწავლიან. სკაუტის იდეოლოგიით ის მზად არის ემსახუროს საზოგადოებას, რომელშიც ყველა ადამიანი მათთვის თანასწორია.
სკაუტობა გვეხმარება რომ იყო ინდივიდუალური ლიდერი და რეალიზებული. მე ვფიქრობ რომ ამ დროს საზოგადოება კიდევ უფრო გაფასებს და ჩვენ მისი სრულუფლებიანი წევრი ხდები. შეიძლება ჩემი მჩნევია ქუჩა შოდესაც ჩემი უნიფორმით დავდივარ, დადებით ემოციებს იწვევს და მიხარია რომ ჩვენ ასე გვენდობიან და გვაფასებენ. ეს მაგალითია ახალი თაობისთვის. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ბოისკაუტის პროგრამა ნიუ-იორკში ძალიან წარმატებულია. 600,000-ზე მეტი გოგო და ბიჭი სკაუტი ყავს. ასევე ჩვენ პერიოდულად ვატარებთ ტრენინგებს ფიზიკურ და ცხოვრებისეულ საგნებში. ეს ნამდვილად ეხმარება სკაუტებს, რომ გახდნენ ლიდერები, ცვლის მათ ცხოვრებას და რაც მთავარია მომავალს. ოჯახები, რომლებსაც არ აქვთ საშუალება, რომ საკუთარ შვილებზე იზრუნონ, სკაუტის ინსტიტუტის საუკეთესო გამოსავალია. ამერიკული განათლების ახალი კურსის მიხედვით ლიდერის თვისებების და სამოქალაქო აზროვნების ჩამოყალიბების ინტენსიური სწავლება სკოლაში არსრულდება. ამ საგნებზე მუშაობას ამერიკელი მოზარდები უნივერსიტეტებში საგრძელებენ. დასავლური და ევროპული გამოცდილება წარმატებით ინერგება ქართულ სკოლებშიც.